სააკაშვილის ნავალნიზაციის მცდელობა ტოლობის ნიშანი ვერ დაარდაისმევა. ნაციონალური მოძრაობის მოკავშირის მიერ წამოწყებული კამპანია ბრიუსელში თბილისში რადიკალურმა ოპოზიციამ გადაიბარა. ქვეყნის გარეთ ცალკეული ევროდეპუტატი ქვეყნის შიგნით კი დესტრუქციული ოპოზიცია სააკაშვილის პატიმრობიდან გათავისუფლებას ითხოვს. მაგრამ ქართველიშვილი გიამბობთ. კამპანიის სახელწოდება გათავისუფლეს სააკაშვილი. კამპანიის მთავარი ადრესატი სალომე ზურაბიშვილი, შთაგონების წყარო გარდაცვლილი ალექსეი ნავალნი. მსჯავრდებული სიხიდან დახსნის კამპანია ფრანგმა ევროდეპუტატმა ბრიუსელში ამოქმედა. ნატალია ლუაზომ ევროკომისიას და ევროპარლამენტს საგანგებო წერილით მოუწოდა ადამიანის უფლებებისთვის მებრძოლი სააკაშვილის გათავისუფლება საქართველოს ხელისუფლებას აიძულონ. ან განაგრძონ საერთო ფუნდამენტური ევროპული ღირებულებების გზა და გაათავისუფლონ მიხელ სააკაშვილი. ან ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად დატოვონ პატიმრობაში, რაც ევროკავშირთან დაახლოების რეალობასთან დაკავშირებით სერიოზულ ეჭვს გამოიწვევს. სააკაშვილის გათავისუფლების კამპანია ქვეყნის გარეთ და შიგნით ერთდროულად ამოქმედდა. ფრანგი პოლიტიკოსის მოწოდების შემდეგ თემა ნაციონალურმა მოძრაობამ პარლამენტიდან გაამყარა. ციმბირის კოლონიაში გარდაცვლილ ნავალნისა და სააკაშვილს შორის ტოლობა დასვეს, ზურაბიშვილს კი გამბედაობისკენ მოუწოდეს. მიუმართავს სალომე ზურაბიშვილს. ან შიში პუტინისადმი, როგორც სივსისხლიანი მკვლელისადმი, ან თქვენი გამბედაობა გადადგით ნაბიჯი. მე არ გთხოვთ პრეზიდენტ სააკაშვილის შეწყალებას, რადგან მგონია, რომ შესაწყალებელი საქართველოს მესამე პრეზიდენტს არაფერი ჭირს. მე გთხოვთ, მიიღეთ გადაწყვეტილება და გაათავისუფლეთ მიხელ სააკაშვილი. დღეს ნამდვილად უმნიშვნელოვანესი საკითხია, რომ მიხელ სააკაშვილის განთავისუფლება მოხდეს საპატიმრო დაწესებულებიდან, რაც შეიძლება სწრაფად. სააკაშვილის ნავალნიზაცია არ გამოვა. სააკაშვილსა და ნავალნის შორის ტოლობა ვერ დაისმევა. მართველი გუნდიდან ოპონენტებს შეახსენეს, რომ სააკაშვილის ციხეში მოხვედრის გზა და მისი სისხლის სამართლის საქმეები ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთაც კარგად იციან. კიდევ ერთი მცდელობაა, რომ ასე ვთქვათ, აიძულონ თუ ზეწალა განახორციელონ ზურაბიშვილზე, რომ მან შეიწყალოს პრეზიდენტი. ერთი ნამდვილად იყო პოლიტპატიმარი, მეორე კი ნამდვილად არის კრიმინალი, რომელმაც საქართველოს შიგნით გაამწარა ათასობით ოჯახი. ნავალნის არც მაშინ დაუთმია რუსეთის მოქალაქეობა, როდესაც რუსეთიდან წავიდა, და არც მაშინ, როდესაც ბრუნდებოდა. და სააკაშვილმა საკუთარი კეთილდღეობისთვის დათმო საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობა. იურიდიული ტერმინი რომ არიცით, რომ დამნაშავემ სასჯელი უნდა მოიხადოს, ეს ერთია, მაგრამ ადამიანურადაც არიცით, რომ ამდენი ასიათასობით ქართველის წინაშე რომ დამნაშავე არის თქვენი ბელადი, იმან უნდა მოიხადოს სათანადო სასჯელი? ნამდვილად სამწუხაროა, როდესაც ახალგაზრდა ადამიანი იღუპება ტყვეობაში, მაგრამ ძალიან გთხოვთ ქართველებს გვახსოვს მისი გამარჯვების შემთხვევაში რა გველოდა, ისე გველოდა ოკუპაცია. ეს ფეტიში რუსეთისადმი, პუტინისადმი ყოველ დღე ახსენებთ რამოდენიმეჯერ ამ ადამიანებს და დაგვანებეთ თავი. სააკაშვილის ციხიდან გათავისუფლების ახალი კამპანიის პირველი რაუნდი სალომე ზურაბიშვილის მიუნხენში უნებართვო ვიზიტის დროს დაიწყო. პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ზურაბიშვილს სააკაშვილის გათავისუფლება მოსთხოვა და ძიმე დანაშაულებში ბრალდებულს მოდერნიზაციის სიმბოლო უწოდა. ზურაბიშვილი რადოსლავ სიკორსკის განცხადებას დუმილით შეხვდა. მეორე რაუნდში კი მთავარი გმირი ნატალია ლუაზო აღმოჩნდა, რომელიც ზუსტად ერთი წლის წინ ევროპარლამენტში მიღებული სააკაშვილის რეზოლუციის ერთ-ერთი მთავარი ავტორია.